მარტივით პეიზაჟები, თებზე შეფენილი პატარა სოფელი, შორის შორს, წვანეში ჩაფლული სახლები და სოფლის გზაზე ერთი კაცი. მენატრება, ილემი, მენატრება, საქართველო. ამ ადგილს მასში დიდი ხანი ეძინა. თურმე აქედან მოდიოდა და არც კი იცოდა. ვერც წარმოედგინა, რომ ფესვები შეიძლება გვიან, მაგრამ ერთ დღეს ასე ხმამაღლა და ნათლად დაუძახებდნენ. ეს ფიქრობ, ეს სოფელი ძალიან ლამაზია. ო, მთებია, ადამიანები აქ მიხვას ძალიან. მერე ძოლ ჭიშკარს აღებს. ყველაფერი ისეთია, როგორც ერთ დროს მამის დახატულ ნახატზე. აქ მამა დაიბადა. მამამ დამიხატა სოფლის ეზო, ხეები, სახლი, ხეხილი, მთები და პატარა მდინარე. როცა პირველად აქ მოვედი, ეგრევე ვიცანი ეს ადგილი იმ ნახატიდან. თუ კარგად დააკვირდება ამ სარკეში საკუთარ გამოსახულებასთან ერთად, კიდევ უფრო ბევრს, ფესვებს და დიდ ისტორიას დაინახავს, რომელიც აქ, სოფელ ილემში იწყება და აქვე, ამ სოფელში აგრძელებს გზას. მოყოლა უჭირს. მაგრამ მაინც უნდა მოყვეს. მაშინ 1942 წელი იყო და თურმე თაბუკაშვილების ოჯახიდან, რომლებსაც ხუთი შვილი ყავდათ ერთ-ერთი, 19 წლის სევერიანი მეორე მსოფლიო ომში წასულა. და ამ ცივი, კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე სისხლისმღვრელი ომის დასრულების შემდეგ სოფელში ცნობა მოსულა. იქ დაიკარგა უგზო-უკვლოდ. ჩამოვიდა მის სამხანაგი ერთ-ერთი აბავშიძე, რომელმაც თქვა, მე სევერიანი ჩემი ხელით დავასაფლავე. გვეგონა ყველას გარდაცვლილი. ბებიაჩემს მაგალითად სულ ტიროდა ხოლმე, გამოიტანდა მაგის ასაცმეს, დააწყობდა და ტიროდა. ის უგზო-უკვლოდ დაკარგულა. ოჯახს გამოუტირებია. 30 წელი მის სახელზე საკურთხი მზადდებოდა. და არავინ იცოდა, რომ სიტყვა გარდაცვალების უკან იყო თავის გადარჩენისთვის ხანგრძლივი ბრძოლა და იმედი, რომ ერთ დღეს საქართველოში კვლავ დაბრუნდებოდა. ეს სევერიან თაბუკაშვილის, ანუ გერმანულად რომ ვთქვათ, ვილი თაბუკაშის ისტორიაა. მამა ჩემი პარაშუტისტი იყო. სამხედრო ოპერაციაზე უკრაინაში გაგზავნეს. წითელი არმია ცდილობდა მდინარე დნეპრზე გადასვლას. გერმანელებმა მალევე შეამჩნიეს, რომ პარაშუტით დესანტი ეშვებოდა. უმეტესობა ჰაერშივე მოკლეს. ცოტა მიაღწია მიწას, თუმცა ტყვედ ჩავარდნენ. მამა მიცოდა, რა იყო სტალინიზმი და შემდეგ უკვე გაიგო, რა იყო ფაშიზმი. ფაშიზმმა მას სამხედრო ტყვე უწოდა და მერე იყო საკონცენტრაციო ბანაკები. მუშაობა და ფეხით გასავლელი დიდი გზა. უკრაინიდან პოლონეთისკენ, შემდეგ იტალიაში და ერთ-ერთი შეტაკების დროს, როცა მისი ხუთი მეგობარი დაიღუპა, სევერიანი დაიჭრა. 20-მდე ოპერაცია და დუმილში გატარებული დღეები. მერე იყო გზა ბავარიისკენ და ომის დასრულების შემდეგ მიხვდა. არ უნდა გაემხილა, რომ ქართველი იყო. საბჭოთა კავშირი ტყვედყოფნას არც მას და არც მის ოჯახს აპატიებდა. საკუთარ წარმომავლობის შესახებ არაფერს ამბობდა. ასე გადარჩა. როცა ომი დასრულდა, ის თავისუფალი იყო. ორი ჩემოდნით დატოვა ბანაკი, როგორც თავისუფალმა კაცმა და ვისბადენში ერთ პატარა ოთახში დასახლდა, სადაც დედა ჩემი გაიცნო. მათ ერთმანეთი შეუყვარდათ და 70 წელი გაატარეს ერთად. მერე მიხო სახლში შედის, ძველ, ცარიელ ოთახში გიტარას პოულობს და იწყებს დაკვრას. ეს მისი იმპროვიზაციაა, რომელსაც მოგონებები ჰქვია. ამ მოგონებებში იხსენებს მამას და დედას, რომელთაც სამი შვილი შეეძინათ. ჩემი სახელი მიხო, my brother Andro and my sister Ute. იხსენებს პატარა სახლს ვიზბადენის მახლობლად.
ეზოს და ბოსტანს, რომელსაც მამა უვლიდა. იხსენებს, როგორი ჩაკეტილი, სევდიანი იყო მამა და იმასაც, როგორ იყვნენ არსაიდან და არ იცოდნენ მათი წარმომავლობა. 30 წლის ასაკში ვიპოვე იდენტობა. მანამდე არც გერმანელი ვიყავი, არც ქართველი და არც ევროპელი. მანამდე მამა არაფერს ყვებოდა. დიდი დრო დაჭირდა, რომ საუბარი დაეწყო და რომ დაიწყო, შემდეგ უკვე ვეღარ ჩერდებოდა. გვიყვებოდა, როგორი იყო ცხოვრება საქართველოში. აღწერდა სოფელ ილემს. როგორი წურებოდა ღვინო ყველა ოჯახში. გვიყვებოდა მის ძმაზე და დებზე. ამ ისტორიის მოყოლას წლები დასჭირდა. ბედნიერი ვარ, რომ ასეთი მამა მყავდა. დიდებული კაცი. ხო და როცა გაიგეს, რომ ქართველები იყვნენ, ზუსტად იმ ქვეყანაში წამოვიდნენ, რომელსაც საქართველო ერქვა. მაშინ 1986 წელი და ისევ საბჭოთა კავშირი იყო. ადვილი სულაც არ იყო, დიდი გზა გაიარეს და სოფელი ილემი იპოვეს. ასე გაიგო წლების შემდეგ ამ სოფელმა და ოჯახმა, რომ სევერიანი ცოცხალი იყო. აუცილებლად უნდა გვენახა ის ადგილი, სადაც მამა დაიბადა და გაგვერკვია, ვინ იყო ცოცხალი ჩვენი ოჯახიდან. ვეძებდით თაბუკაშვილების ოჯახს და ვიპოვეთ კიდეც. დამტვრეული რუსულით ოჯახის უფროს გავესაუბრე, რომელიც შემდეგ მამა ჩემის ძმა აღმოჩნდა. როცა ვუთხარი, რომ სევერიანის შვილი ვიყავი, მან შემომხედა და არ დაიჯერა. ვუთხარი ფრონტიდან მამას მიერ სახლში გამოგზავნილი ფოტოს შესახებ, სადაც ასეთი წარწერა იყო: დავბრუნდები სამშობლოში მაშინ, როცა სტალინი წავა. ამის შემდეგ დაიჯერეს, რომ მე და ჩემი ძმა მართლაც სევერიან თაბუკაშვილის შვილები ვიყავით. წარმოიდგინეთ, რა მოხდებოდა მაშინ სოფელ ილემში. თურმე დაუჯერებელი ამბავი იყო. პირველად ვიგრძენი, რომ დიდი ოჯახის ნაწილი ვიყავი. ეს ახალი გრძნობა იყო. მამა ჩემი ვერასდროს დაბრუნდა საქართველოში, მაგრამ მისმა უფროსმა დამინახულა ის გერმანიაში. აეროპორტში იცნო მამი და მამა. დაიწყო ქართულად ლაპარაკი. მამას თითქოს ესმოდა, მაგრამ ვერაფერს პასუხობდა. მხოლოდ ტიროდა. 40 წელი არ ჰქონდა ქართული სიტყვა ნათქვამი. ორი კვირა არ ეძინა, რაღაცას იღდგენდა მეხსიერებაში და ორი კვირის შემდეგ გამართული სუფთა ქართულით დაიწყო საუბარი. მას შემდეგ აღარც გაჩერებულა. სევერიან თაბუკაშვილის ოცნება საქართველოში დაბრუნებულიყო ვერ ახდა. მაგრამ მიხომ, ბევრი წლის მერე გადაწყვიტა, რომ საქართველო მისი სახლია და აქ უნდა დაბრუნდეს. ჩემი დიდი ქართული ოჯახი. მამას ვერც კი წარმოედგინა საქართველოზე მშვენიერი ქვეყანა. საქართველოზე ფიქრები არასვენებდა, ასეა ჩემთვისაც. და ხანდახან მამის ოცნებები შვილების ცხოვრებაში ხდება. მე ქართველი ვარ და ვგრძნობ, რომ სახლში ვარ. მინდა დავრჩე საქართველოში. აქ ვიცხოვრო და მხოლოდ ხანდახან წავიდე გერმანიაში ახლობლების მოსანახულებლად. და რამდენად შორსაც არ უნდა იყო, რამდენი დროც არ უნდა იყოს გასული, სადაც არ უნდა გატაროს ცხოვრება, ხშირად მაინც ასე ხდება. დაბრუნება ფესვებთან, შენს ქვეყანასთან, იდენტობასთან, ისტორიასთან, ან უბრალოდ დაბრუნება საქართველოსთან.